დილა მშვიდობისა. დღეს 23 თებერვალია და დილის გადაცემა განთიადი იწყებს თქვენთვის მუშაობას. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით და მადლობას გადაგიხდით იმისათვის, რომ ჩვენ ვფიქრობთ, ყველაზე სწორი არჩევანი გააკეთეთ, რადგან გადაწყვიტეთ, რომ დღევანდელი დილა ჩვენთან ერთად დაიწყოთ. შეგახსენებთ, რომ მომდევნო საათნახევრის მანძილზე პირდაპირ ეთერში თქვენთვის რუსუდან გეჯაძე და გიორგი მერებაშვილი ვიმუშავებთ. ტრადიციულად რუსკა გადაცემის დასაწყისში ერთად გავაცნოთ მაყურებელს, თუ ვინ იქნებიან ჩვენი გადაცემის სტუმრები და რა თემებზე შევაჩერებთ თქვენს ყურადღებას. რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ბიძინა გუნია და ჩვენ ვისაუბრებთ იმის შესახებ, იკითხება თუ არა დიდ მარხვაში პარაკლისები, დაუშტომელი და ფსალმუნები. ჩვენი მომდევნო სტუმარი იქნება თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის ბიბლიოთეკის კათედრის გამგე დეკანოზი ბიბლიისტიკის კათედრის გამგე დეკანოზი გიორგი გუგუშვილი. თქვენ მოგეხსენებათ, მაგრამ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ბოლო დროს ძალიან მნიშვნელოვანი გამოცემის მომსწრენი გავხდით საქართველოში. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დირექტორი ბატონი ზაზა აბაშიძე იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი და ვისაუბრებთ ბიბლიის ქართულ თარგმანთა კრიტიკულად დადგენილი ტექსტების სრულ კორპუსზე, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის თანამშრომლების თითქმის 60 წლიანი შრომის შედეგია. ჩვენ აი ამ მნიშვნელოვანი გამოცემის შესახებ დეტალურად ვისაუბრებთ ბატონ ზაზასთან ერთად. ჩვენ ასევე სტუმრად გვეყოლება დღეს პაატა გოგიშვილი, საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტის ხარისხის უზრუნველყოფისა და სტრატეგიული განვითარების სამსახურის უფროსი და კობა გელაშვილი პროფესორი. აი ესეთი გახლავთ. წინ ძალიან საინტერესო ეთერი გელოდებათ, არ გადართოთ. მოკლე ანონსი დღევანდელი გადაცემის, რამდენიმე წუთში მამა ბიძინა გუნიასთან ერთად დავუბრუნდებით, დაგველოდეთ.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, შემოგვერთდა დეკანოზი ბიძინაგუნია, მოგესალმებით მამა, დაგლოცეთ. მერთმა დაგლოცეთ. დილამშვიდობის. მამავა, ესეთი კითხვა მაქვს, მრევლში არსებობს გარკვეული მოსაზრება, თითქოს და მარხვაში არ იკითხება ფსალმუნები და დაუჯდომელები და ასევე პარაკლისების გადახდაც არ ხდება. რო გითხრათ ეს რამდენად სწორი მიდგომაა, ასე ფიქრობ. ვისარგებლებს შემთხვევით და უპირველეს ყოვლისა ყველას მოულოცავ მარხვის, დიდი მარხვის დასაწყის მომდევნო კვირა მართლმადიდებლობის ზეიმე და მას ჯეროვანი მომზადება სჭირდება, ისე რომ ყველა მორწმუნეს უსურებდი ეს მარხვის არბიელი დაასრულოს კარგად წარმატებით და მე ვემთხვეოთ ყველა მაცხოვრის მწყენვალი აღდგომის დღესასწაულს. შეკითხვა ძალზე საინტერესოა. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი გახლავთ დიდ მარხვაში, ლოცვაც და თვითონ მარხვაც და მარხვას არ დაუთმობთ ხეიმდენ ადგილს, ლოცვებთან დაკავშირებით, განსაკუთრებული დრო არის განსაკუთრებული ლოცვების კითხვისა, თუნდაც ყველასთვის გასაგებად და მარტივად ვიტყვი, რომ ეფრემ ასურის ლოცვები შემოდის, რომელიც სინანულისკენ მოუწოდებს ადამიანს, აი მაგალითად ერთ-ერთი წინადადება გამახსენდა, ესე იგი დამომანიჭებენ განს და თვის და ცოდვათა და რა განკითხვა ძმისა ჩემისა. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია ისმის კითხვები, რომ საჭიროა თუ არა ფსალმუნთა კითხვა, გაძლიერებულად ან იქნებ დაიტევა ფსალმუნები, ან პარაკლისები და დაუჯდომლები. უპირველეს ყოვლისა ვიტყვი, რომ უნდა გავარჩიოთ მსახურების ორი მხარე. ეს არის საზოგადო მსახურება და თითოეული პიროვნების ინდივიდუალური ლოცვითი კანონი. საზოგადო მსახურებას მიეკუთვნება საღვთო ლიტურგია, ცისკრის ჟამნი, წუხრის ჟამნი და ასე შემდეგ. ასევე შეგვიძლია გავასწავლოთ მან კერძო მსახურებას ადამიანის მონათლა, ნათლობა, ჯვრისწერა და ასე შემდეგ. ეს მიეკუთვნება იმ მსახურებებს, რომლებიც ახესრულება უშუალოდ ეკლესიაში და ყველა პიროვნება ღებულობს მონაწილეობას ან ჯგუფურად ან ინდივიდუალურად. მაგრამ არის მეორე მხარე, ეს არის პირადი ლოცვითი კანონი და თუ ამა თუ იმ პიროვნებას რა ლოცვების ერთობლიობა აქვს აღსასრულებელი დღე-დღეების განმავლობაში. საზოგადო მსახურებაში წასაკითხ ლოცვებს ტიპიკონე განსაზღვრავს. დავუშვათ საღვთო ლიტურგიას თავისი ტიპიკონე აქვს, წუხს, ცისკარს თავისი ტიპიკონე აქვს და იქ რა თქმა უნდა არის მითითებები, თუ რა დროს რა უნდა იქნეს აკითხული. და ინდივიდუალური კანონი უკვე დამოკიდებულია პიროვნების მზაობაზე. რა ბერი წელი იგი დადის ეკლესიაში, რა სტატუსი აქვს მაგ, რიგითი მრევლია, თუ მედავითნია, მგალობელია, დიაკონია, მდელია, როგორიც ესე იგი ბერია თუ სად არის ის. და ამას განსაზღვრავს თითოეული მორწმუნის სულიერი მოძღვარი. ეს არ ხდება თვითნებურად, დავუშვათ მე მომიდა ეს წავიკითხე და მე თუ არ მომიდა არ წავიკითხე. ასე რომ ეს წყალგამყოფი გავყოთ, საზოგადო მსახურებას საღვთისმსახურო ტიპიკონები აწესრიგებენ და თითოეული ადამიანის ინდივიდუალურ ლოცვით კანონს აწესრიგებს თვითონ მოძღვარი ინდივიდუალურად. ეს წყალგამყოფი გავავლეთ, ეხლა ვისაუბროთ, რომ საზოგადო მსახურებებში დიდ მარხვაში თუ იკითხება ფსალმუნები, პარაკლისები, დაუჯდომლები. ფსალმუნებთან დაკავშირებით ვიტყვით, რომ თითქმის ვერ მოვძებნით ჩვენ მსახურებას, სადაც ფსალმუნთა კითხვა არ ეგება. პირიქით, წუხრის ჟამნი იქნება ეს, ცისკრის ჟამნი, თუ საღვთო ლიტურგია, აუცილებლად იკითხება ფსალმუნები. თუმცა მამბიძინა, აი ვნების ოთხშაბათიდან მწყენვალე შვიდეულის ჩათვლით არ იკითხება, როგორც მე ვიცი, ფსალმუნები. კარგია შევძანეთ, ანუ არის გამონაკლისი შემთხვევები, რომელსაც ასევე განსაზღვრავს არა ესე იგი მოძღვრის გადაწყვეტილება, არამედ საღვთისმსახურო ტიპიკონი. თვითონ საღვთისმსახურო ტიპიკონში ეს მითითებული. ეხლა რაც შეეხება პარაკლისებს. პარაკლისები საზოგადო მსახურების წუხრის, ცისკრის, წირვის ტიპიკონებში ჩართული არ არის. ის შეიძლება ჩატარდეს ესე იგი მსახურების შემდეგ და აქ ერთმნიშვნელოვნად შეიძლება ითქვას, რომ არა აქვს მნიშვნელობა ის იქნება დიდი მარხვა თუ წლის სხვა პერიოდი, თუ ამის საჭიროება არის, პარაკლისები ტარდება. ამის დასტურია თუნდაც წმინდა სამების
საკათედრო ტაძარში, მე გულისხმობ ალაბარში მდებარეს, სულიერ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით ყოველდღიურად ტარდება სხვადასხვა პარაკლისები საქართველოს იმედის ხატთან. საღამოს 7 საათზე განსაკუთრებული დღეების გარდა. ეს ეხება ბრწყინვალე შვიდეულს მართლა უდიდეს დღესასწაულებს, როდესაც ყველა ჩართულები ვართ საზოგადო მსახურებაში. ასევე დაუჯდომელი საზოგადო მსახურებაში არ არის ჩართული, მის შემადგენელ ნაწილს არ წარმოადგენს ერთი გამონაკლისის გარდა, ესე იგი დიდი მარხვის მეხუთე შვიდეული შაბათის დაუჯდომელი შაბათი იკითხება დაუჯდომელი. ესე რომ გავარკვიეთ, რომ დაუჯდომელი და პარაკლისი ეს არის ესე იგი უფრო ინდივიდუალური პირადი ესე იგი მსახურებები და ამას განსაზღვრავს მოძღვარი, რომ ამა თუ იმ პიროვნებას შეუძლია თუ რა დიდ მარხვაში დაძლიოს ფსალმუთა კითხვა, პარაკლისების კითხვა და დაუჯდომლების კითხვა. მოდით ახლა გავარკვიოთ დიდი მარხვის განსაკუთრებულობა და საზოგადო მსახურების მნიშვნელობა. ესე იგი სადღეღამისო ციკლი, ანუ დღეღამის განმავლობაში რა მსახურებები აღესრულება. ეს არის სევრობის ჟამნი, რომელიც საღამოს იწყება, დილით შუაღამის ჟამნი, ცისკრის ჟამნი, პირველი ჟამნი, მესამე, მეექვსე, მეცხრე ჟამნი, სადილის ჟამნი, წუხრის ჟამნი და ოთხშაბათს და პარასკევს პირველ შეძერულის ლიტურგია. თუ ეს მსახურებები ბოლომდე ჩატარდა, გრძელდება 7-8 საათის განმავლობაში. ეს ის კითხვა. თუ პიროვნება ჩართულია ყოველდღიურად ამ ხანგრძლივ მსახურებებში და ის არის საერო ადამიანი, მას თითქმის არ დარჩება დრო, ოჯახში რაიმე საქმე გააკმაყოფილოთ, მანდილოსანმა მოუარო შვილებს, გააკეთოს კერძი, აუთოს გააკეთოს. ასე რომ, თუ 7-8 საათის განმავლობაში ჩართულია, ბუნებრივია ასეთ დროს შეუძლია მოძღვარმა უთხრას, რომ შენ მარხვაში დაუჯდომლის ან პარაკლისის კითხვისაგან შეიკავე თავი, ან თუნდაც ფსალმუთა კითხვისაგან. რატო იცით? ნახეთ, ცისკრის ჟამზე იკითხება ფსალმუნი და დამატებით 3 კანონი იკითხება მარხვის განმავლობაში. პირველ, მესამე, მეექვსე, მეცხრე ჟამებზე დამატებით კანონები იკითხება. ესე იგი, თითქმის იმ 20 კანონიდან 9-10 კანონი იკითხება სადღეღამისო ციკლში. ანუ მისი სასაკითხი კანონებიც იქნება იქ წაკითხული და კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ის ყოველდღიურ მსახურებებს ესწრება, მაშინ მოძღვარს სრული უფლება აქვს უთხრას, რომ შვილო, მოდი შენ რახან ყოველდღე დადიხარ ტაძარში ან კვირაში 3-ჯერ, 5-ჯერ, რომ ხარ მგალობელი, ხარ მედავითნე, ჩართული ხარ და დილას რო იწყებ 8 საათზე მთავრდება ეს მსახურება 3-ზე 4-ზე, რო არ გადაიღავ, იმიტომ საღამოს ისე სერობის ჟამს უნდა დაესწროს. მაგრამ არის მეორე მხარე, რომ მრევლის უდიდესი ნაწილი ესწრება მხოლოდ შაბათ-კვირის მსახურებას. ხო, ასევე ანდრია კრიტელის კანონს ესწრება, ანუ მთელ მსახურებას არა, მარტო ანდრია კრიტელის კანონს დიდი მარხვის ორშაბათ, პირველი შვიდეულის ორშაბათ, სამშაბათ, ოთხშაბათ, ხუთშაბათ ბოლოს იყო გუშინ წავეკითხეთ ასევე ეს კანონი. და ასევე ბრძოლას და ასე შემდეგ დიდ დღესასწაულებზე მოდის. ეს თვითონ ირჩევენ ამ დღესასწაულებს ადიარონ და ისეთ რა, თვითონ არ ირჩევენ, მაგრამ მსახურობს ადამიანი და ესე იგი, ვინც არ არის მედავით, ვინც გალობელი არ არის, ტიქაროსანი არ არის, დიაკონი და მღვდელი გასაგებია. ოჯახები ყავთ და ესე ყოველდღე ვერ ივლის ტაძარში. ჩვენ ვიცით, ზოგი მუშაობს ბოლოს. დიახ, ზოგი სწავლობს, სტუდენტია და ესე იგი, ესე 40-50 დღის განმავლობაში ვერ მოწყდება. ხო, აქედან გამომდინარე მოძღვარს სრული უფლება აქვს უთხროს, შვილო, შენ თავისუფალი დრო საკმაოდ ბევრი გაქვს ლოცვისთვის და მოდი, რახან შენ ტაძარში ყოველდღე ვერ დადიხარ და ვერ ახერხებ ჩართულობა არ არის ამდენ, წაიკითხე შენი ფსალმური გააგზელე, პარაკლისასაც კითხულობდი. თუმცა მე ვიტყვი, რომ ადამიანი, რომელიც მოვიდა პირველ წელსვე, მას პარაკლისის კითხვის და დაუჯდომლის კითხვის კურთხევა არ ეძლევა. მას გარკვეული პერიოდის მერე, ესე იგი, როდესაც პიროვნება ნამდვილად უკვე მოწესრიგდება და დილის და საღამოს 20 წუთიან, 9 საათიან ლოცვებს კითხულობს, 7 გზის ლოცვებს კითხულობს, აღსარებას ამბობს საკმაოდ ხშირად, ანუ თვეში 2-ჯერ, შაბათ საღამოს კვირა დილას დადის ტაძარში, გარკვეული მორჩილებით გამოირჩევა, მოძღვარი ეუბნება, მოდი შეხება ფსალმუთა ჯგუფში ჩადე. გავიდა 1 წელი ან 2 წელი. ხედავს ამ პიროვნებას ბრძოლები აქვს რაღაც მიმართულებით, სიტყვაზე ვამბობ, ან პარტავნება, ან განკითხვა, ან აძლევს რომელიღაც დაუჯდომელს. ხო.
ან რომელიღაც პარაკლის. ანუ ეს უკვე იმ ბრძოლის მეთოდები ისე როგორც ახალ მოსულს იესოს ლოცვას არავინ არ აძლევს, ანუ ფსკნილს არ დააჭერებენ ხელში პირდაპირ. ეს არის ინდივიდუალური კანონი და ჩვენ უნდა გამოსხოთ ასე რომ თითოეულ პიროვნებას თუ ეს შეკითხვა გავუშვება, აუცილებლად უნდა მივიდეს თავის სულიერ მოძღვართან და დაეკითხოს მამაო, დიდ მარხვაში რა ლოცვები დავამატო, ან რისგან შევიკავო თავი. მამაო, რაღაც მინდა რომ გკითხოთ. აი გაუაზრებელ მარხვაზე მინდა რომ გკითხოთ. ეხლა მე სხვის მაგალითს ვერ მოვიყვან, მხოლოდ საკუთარი თავის განკითხვის უფლება მაქვს. მე მყოფილ ვარ მაგალითად მარხვაზე გაუაზრებლად. მაგალითად ჩემს ირგვლივ ჩემი მეგობრები ოჯახის წევრები თუ ნათესები ყოფილან მარხვაზე, ეს ჩემთვის კარგი მისაბაძი იყო და მეც შემინახავს მარხვა. მარხვა შემინახავს რა გარკვეული პროდუქტები ამიკრძალია ჩემთვის. დილა საღამოს ლოცვებსაც ხანდახან ვკითხულობდი, ისიც იშვიათად, ისიც მოკლეს. ანუ ეს მდგომარეობა არის ესე უხეშად რო ვთქვათ, ცოდვა თუ არის შემდგომში ჭეშმარიტი რელიგიური ცხოვრების დასაწყისი? როგორ არის ისეთ, როგორც პირველ კლასელს ჩვენ ვერ მოვთხოვთ მეხუთე ან მეათე კლასელის ცოდნას. დამწყები ადამიანისთვის შეიძლება ეს პირველი ნაბიჯებიც მისაღები იყოს, მაგრამ შემდგომში თვითონ მოძღვრის ვალდებულებაც არის განუმარტოს ადამიანს მარხვის დანიშნულება, რომ მარხვა არ არის მხოლოდ დიეტა. ეს არ არის მხოლოდ ფიზიკური მხარე, აუცილებელია სულიერი მხარე, დაუშვათ რა მე ვიკავებ თავს პროდუქტისაგან, მაგრამ თვალით არ მარხულობ, ანუ უჯეროა თუ მიუღებელია ყველაფერს უყურებ, რითიც ძლიერდება ჩემში ცოდვითი ვნებები, ვისმენ ყველაფერს რისი მოსმენაც ურიგვარი და არ არის ჯეროვანი. ხო, ასე რომ მარხვა თვალით, სასმენელი, საყნოსელი, ძალიან საინტერესოა, როდესაც მღვდელი აკმევს კმევის წინ, რაც საკმეულს აკურთხებს, ამბობს ესეთ ლოცვას. ის თვისად ამბობს, საიდუმლოდ ამბობს. საკმეულსა შეწირა ჩვენ და ქრისტე ღმერთო ჩვენო საყნოსელად სურნელებისა სულელის. ანუ საყნოსელითაც უნდა ვიმარხულოთ, რომ აი მაგალითად კონკრეტული მაგალითი იყო შემთხვევა, როდესაც დიდ მარხვაში ადამიანმა დაარღვია მარხვად და როგორ გამოვაგე ფანჯარა და ესე იგი ვიყვება რომ ესეთი წალანზე შემწვარი მწვადის სუნმა ესე იგი გაახედა იმ ხარეს, სადაც ეს ხდებოდა, იქ დაუძახეს, ეს მივიდა და დაემორჩილა ამ ცხვირის გზნობას, ესე მოფილმებში ყველაფერი, ანუ ყველა გზნობის ორგანოთი, რა თქმა უნდა, ენით უნდა ვიმარხულოთ, გონებით უნდა ვიმარხულოთ, იმიტომ რომ თუ მე ადამიანს გამეკითხავ და არ ვებძვი ამ ბრძოლებს, აი ეფრემასურის ლოცვა გამომეჭე მე განსტათვისაც ცოდვა და ასე რომ სულიერი მდგენელი და ხორციელი მდგენელი. თუ მხოლოდ ფიზიკურად დავიცეს, დიეტა იქნება. ასე რომ რატო ვიცავ ჩვენ მარხვას, რომ სული ბატონობდეს სამშვინელზე და ორივე ერთად მართავდეს სხეულს და არა სხეულებრივი იმპულსებით იმართებოდეს ადამიანის ცხოვრება. კარგი, როცა შინაარსი იცი რეალურად მარხვის. მამაბიძინა, წეგან თავშეკავება ახსენეთ ლოცვებისგან და ასევე არაერთხელ გავუშვით ხაზი იმას, რომ პირადად უნდა შეუთანხმოს სულიერ მოძღვარს ამა თუ იმ ადამიანმა, თქვათ რა წაიკითხოს. მაგრამ ხშირად არის ხოლმე, როდესაც აი განსაკუთრებით ეს ალბათ უფრო ემართებათ ახალ მოსულებს, ასე ვთქვათ, ეკლესიაში, ვინც ახლა დაიწყო ეკლესიური ცხოვრება, რაღაც მოშურნეობა აქვს და უნდა რომ რაღაცა ბევრი წაიკითხოს, ბევრი ილოცოს, თუმცა მალევე ხვდებიან ხოლმე, რომ რაღაც გამოიფიტა და არ არის ეს იური, ვთქვათ, იყოს საზოგადო ლოცვებშიც ჩართული და ასევე პირად ლოცვებშიც საკმაოდ დიდი დატვირთვა ქონდეს. ეს რამდენად სწორია, ვთქვათ, რომ აი თვითნებურად შეიძლება არც კი ეუბნებოდეს თავის მოძღვარს, მაგრამ რაღაცა უნდოდეს, რომ აი ბევრლოცვას რო წაიკითხავს, შეიძლება ეგონოს, რომ უფრო კარგად მარხულობს, ან უფრო უახლოვდება უფალს, ამ დროს პირიქით ბრკოლდებიან ხოლმე და მალევე იღლებიან ამისგან. თუმცა რატო ეს სურვილი თუ აქვს ადამიანს, იქნებ მერე სტატში არის. ხო, აი სწორედ მაგას ვეკითხები, ნახოთ, რას საქმე რა შეიცით, რომ აი ერთი მარტივი მაგალითი შემიძლია მოვიყვანო. თაფლი არის ძალზე სასარგებლო პროდუქტი, კი მარხვაშიც შეიძლება მიიღოს ადამიანმა და თუ მე მოვინდომებ და 1 კილა თაფლს შევჭამ, ცუდად გავხდები ნამდვილად. ესე იგი, ყველა ადამიანს უნდა თავისი საზომისაებრ სულიერი მოძღვრისგან მიეცეს მითითება, თუ რა წაიკითხოს, როდის წაიკითხოს და რამდენი წაიკითხოს. ერთი შემთხვევა მინდა გავიხსენო, ერთ ტაძარში გავხდით და უცნობი ქალბატონი მოვიდა და მითხრა, რომ მომეცითო ლოცვა კურთხევაო, ერთ-ერთი დაუჯდომლი წაკითხვისო. და მე ვკითხე, რომ
თქვენმა მოძღვარმა თუ იცის მეთქი რომ თქვენ ამ დაუჯდომოს კითხულობთ არაო და ამიტომ თუ შეიძლება მე ვკითხე რომ თქვენ ამის გარდა თუ კითხულობთ მეთქი დაუჯდომებზე კიო და ჩამომითვალ ერთი 5 დაუჯდომელი სხვადასხვა მე პირადად სასულიერო პირი ვარ და 5 დაუჯდომელს ნამდვილად არ ვკითხულობ გამიკვირდა და ესეთი კითხვა დაუშვი დილისა საღამოს ლოცვებს თუ კითხულობ და 7 გზის მე გეტყვით რა გიპასუხოთ დიახ თქვენ უკვე გიხდით ხო იცით მითხრა უიმეო დრო არ მჩებაო და აი ვერ ვკითხულობ და მეუთხარი მოდით მეთქი თქვენ მოძღვართან მიბრძანდით და ეკითხეთ რამდენად სწორია ეს იმიტომ რომ დილის ლოცვები და საღამოს ლოცვები და ჩვენი უწმინდესის მიერ კურთხევა გვაქვს ყველას რომ 7 გზის ლოცვები ვკითხოთ ეს არის აუცილებელი ეს არის ამბანი და თუ ამას მე არ ვასრულებ და მე რაც მინდა იმას ვკითხულობ დღეში 5 დაიჯდომოს ან კვირაში სხვას ვკითხულობ ეს უკვე შედეგის მომტანი არ იქნება თავარი არის მორჩილება ამ ლოცვებთან დაკავშირებით საერთოდ მორჩილება არის ღვთისნების გამოძიება არის ძალიან მნიშვნელოვანი განსაკუთრებით მარხვაში უნდა შევძლოთ ეს რათა ჩვენი ნება დაუთმოთ უფალს აი რამდენად მნიშვნელოვნად მიგაჩნია თქვათ რომ ის რაზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ შეიძლება ბევრს არც აქვს წარმოდგენა და გულისხმობ იმას რომ თქვათ აი იგივე მარხვის დასაწყისში ან ამბიონიდან გაამახვილოს მოძღვარმა ამაზე ყურადღება ან ინდივიდუალურად როდესაც ხდება ესა თუ ის მოძღვარი თავის სულიერ შვილს მაშინ გაუსვას ამას ხაზი რომ თქვათ ეხლა რაზეც თქვენ საუბრობდით ბევრმა შეიძლება ეს არ იცის თქვათ რა იკითხება როგორ იკითხება რატომ არ იკითხება და ასე შემდეგ ზოგადად არ ცოდნა ბოდიში გიორგი მაინტერესებს არ ცოდნა ანუ ეს ქართველებს ძალიან კარგი პასუხი გვაქვს ყველაფერზე რომ არ ცოდნა შენ როგორ ფიქრობ საინტერესოა იცი ჩემი პირადი აზრი რამდენად საინტერესოა არ ვიცი მაგრამ მე ალბათ მგონია რომ გააჩნია რისი არ ცოდნა ალბათ ბევრი დრო არც დაგვრჩა და ამიტომ დაახლოებით 2 წუთი. დიახ, მოკლედ ვიტყვი, რომ თვითონ ეს გადაცემა სწორედ ამას ემსახურება როგორც მე მივხვდი, რომ გარკვეული ხარვეზები პირადად მე რაც მაგ ლოცვასთან დაკავშირებით ან ადამიანს ესე იგი ეს აღმოვაჩინოთ და აუცილებლად დავეკითხოთ მით უმეტეს ეხლა დაიწყო მარხვა და პირველი კვირა არის პირველი შვიდეულია ჩვენ შაბათ კვირას შევხვდებით მოძღვრებს შეგვეძლება გავესაუბროთ ამ თემაზე აუცილებელია რომ ადამიანმა მართლა ესე იგი კითხოს დაუშვათ ბევრმა არ იცის ფრემასურის ლოცვა როდის უნდა წაიკითხოს აი პარასკევის საღამოს უნდა შევწყვიტოთ და შაბათ დილას კვირა შაბათ საღამოს არ იკითხება კვირა დილას კვირა საღამოს ძელდება ესე იგი ასევე დიდ მარხვაში ურჩევენ თავიანთ სულიერ შვილებს წმინდა იონეს სინელის კიბის ამა თუ იმ თავის აკითხვას, მაგრამ ეს უნდა მოხდეს არა თვითონებურად, არამედ დაეკითხოს მოძღვარს და არ მინდა თქვენი კითხვაც უპასუხოთ დავტოვო. მართლმადიდებლურ სწავლებაში ისეთი რამ რომ არ ცოდნა არ არის მაინც და მაინც მართლებული. შეიძლება ადამიანმა რაიმე არ იცოდეს, მაგრამ არ იცოდეს იმიტომ რომ არ სურს რომ იცოდეს ეს სხვა თემაა, იცით? მაგალითად ზოგი ამბობს რომ მე უნდა მივიღოთ ისეთი როგორიც ვარ და ნუ მე ასეთი ვარ. ანუ მას არ უნდა გამოსწორდეს. უფალი იმიტომ მოვიდა, განკაცდა, ესე იგი ნათელს იყო ჯვარცეცვა, ტვეთით აღდგა და ამაღლდა და ჩვენ ყველა გამოსწორდეთ და მე თუ იმას ვიტყვი რომ აი მე რა ვქნა ესეთი ცრუ ვარ და ესეთი უნდა მივიღოთ და მე არ სწორდები და არ ვებძვი ამას. ეს არასწორი პოზიცია, ასე რომ ყველაფერს უნდა მართლმადიდებლური მიდგომა და უფლის სიტყვებს გავიხსენებ, ეძიებდით პირველად სასუფეველს ღვთისა და სიმართლისა მისა, ყოველი ეგრე შეგეძინოთ თქვენ. მადლობთ. მადლობთ. შევახსენოთ ტელემაყურებელს წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ბიძინა გუნია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გარდა წმენისა, სასოებისა და სიყვარულისა რა ეხმარება ადამიანს რომ მას კონდეს ჯანსაღი სული და ჯანსაღი სხეული. ეს არის ჩვენი ბუნება. ჩვენ უნდა გვახსოვდეს რომ ტყე და გამწვანება ეს არის ჩვენი ფილტვები. ეს არის ჩვენი ჯანმრთელობა. ეს არის ჩვენი დღეგრძელობა.
გრძელდება გადაცემა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას, ვინც ჩვენთან ერთად ხართ. სიამოვნებით წარმოგიდგენთ გადაცემის შემდგომ სტუმარს შემოგვიერთდა თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარის ბიბლიისტიკის კათედრის გამგე, თეოლოგიისა და ისტორიის დოქტორი, პროფესორი, დეკანოზი გიორგი კუგუშვილი. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. მე დაგლოცოთ, გაგახაროთ. განსაკუთრებული დღეები არის დღეს ჩვენთვის, მარხვა არის დაწყებული ახლა ამ პერიოდში. და ღირსეულ შეხვედრას, ღირსეულ გატარებას და აღდგომის მწყემსი დღესასწაულის ღირსეულ შეხვედრას გისურვებთ. ბარემრაკი აქვს ახლა საშუალება მოსალმების დროს. დაგვილოცოს ღმერთმა ჩვენი სამშობლო გაგვიერთიანოს, ჩვენი უწმინდესი პატრიარქი დიდხანს შამთელად გვიმყოფოს და განამტკიცოს ჩვენი მშობლიური დედა ეკლესია. მამა გიორგი, თქვენ უკვე მრავალი წელია მოღვაწეობთ თბილისის სასულიერო სემინარიაში და აკადემიაში. მეც მქონდა ბედნიერება ყოფილიყავი თქვენი სტუდენტი გამოჩეული და წარჩინებული. დიდი მადლობა, ვიცნობ იმ სიკეთეებს, გულწრფელად ვამბობ, რაც ამ სასწავლებელში წლების მანძილზე ხორციელდება და ჩემ თავზეც გამომიცდია ეს და სიმართლე გითხრათ, მეც როგორც ერთ-ერთ ყოფილ სტუდენტს ამ სასწავლებლის გული მეტკინა იმ აგორებული ტალღის გამო და ნეგატიური აზრების გამო, რაც ბოლო დროს დატრიალდა ამ სასწავლებლის მიმართ. თქვენ რა სიტყვით, როგორ აფასებთ ამას, რატომ იმ სტუდენტების მხრიდან, რომლებმაც ამ სასწავლებელში ისწავლეს და შემდგომ უკვე სხვაგან გააგრძელეს სწავლა, აი რას უკავშირებთ თქვენ ამას, აი ამ აგორებულ ტალღას? კეთილ, აი წმინდა საღვთისმოწყალო გააზრებით ეკლესიის ისტორიიდან, აი თქვენ სწავლობდით, ბუნებრივია და გარემო, რომელიც ისმის ამ გადაცემას მოიხსენება, რომ ყველა კეთილ საქმეს, დიდ საქმეს, რომელიც კეთდება, ძალიან დიდი წინააღმდეგობები აქვს. აი გემახსოვრებათ, რომ დიდი მამები იყვნენ, რომ განსასწრელი რომ მოაკლდებოდა თუ ფალო რატომ დამივიწყე, განსასწრელი რატომ არ არის? იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც კეთილს არ აკეთებს, მას განსასწრელი არ ექნება, წინააღმდეგობა არ ექნება, მის საქმეს 1000 კუთხით განჭრეტა და ჩხრეკა არ დასჭირდება, მის მიშვებულია ბუნებრივია მას ტაშის ქრიალით შეეგებება სოფელი და ამიტომაც ეს გზა, რომელსაც აკადემია ადგას, არის სამეუფო გზა, ასე რომ ვთქვათ, ვიწრო, ძალიან რთულად სავალი და ამ გზის გამვლელი, როგორც სახარების ოლპერექრას ვაკეთებ, ვინც ამ გზას შეძლებს გაიაროს, მრავალი წინააღმდეგობის მიუხედავად იგი უფალთან მივა. და მადლობა ღმერთს, რომ ეს წინააღმდეგობის კითხვები თუ არ იქნა, ოღონდ განკითხვის სულით არა, კითხვა, რომელიც მართლა აინტერესებს ადამიანს და ამას პასუხები გაეცემა და პასუხი ეცემა აკადემიის სემინარიის მიღწევებით და აღარ ჭირდება თავისმართლების მდგომარეობა, იმიტომ რომ არაფერი თავისამართლებელი არავის არ აქვს, ვინც იქ მოღვაწეობს, ვინც იქ მუშაობს და ეს წლების განმავლობაში შეხება ქონია ბუნებრივია და მადლობა ღმერთს, რომ იმ გეზით, იმ მიმართულებით მედის, რომელიც უწმიდესმა პატრიარქმა დაუსახა ჯერ კიდევ, როცა სასწავლებელი შეიქმნა, ჩამოყალიბდა რის საფუძველზე ამ ორიოდე სიტყვით ყველაფერს მოგახსენებთ, ეს გეზი არის შეუცვლელი და მიდის ღვთისშეწევნით ესე წარმატებით. მაგრამ რასე მოდგა მოგახსენებთ, რომ სასწავლებელზე ორიოდე სიტყვით, რომ 60-იან წლებში ჩამოყალიბდა სასწავლებელი ჩვენი. ეს იყო პირველ ეტაპზე სასწავლო კურსები. ნახეთ, შემდეგ არის სემინარი. ცხეთაში რა თქმა უნდა 60-იან წლებში და შემდეგ ისე მოხდა, რომ აი ამ სასწავლო კურსების ბაზაზე ყალიბდება სემინარია. სემინარი აი ჩამოყალიბებისთანავე ამ სასწავლებელს, როგორც აი მსგავსი ხასიათის სასწავლებელს თავისი შორეული და ახლო პერსპექტივაში რა უნდა, რა მიზანი აქვს, ეს არის უნდა წარმოისახოს. იმ პერიოდში ესე იყო, რომ აი მთელი 60-იან წლებში უკვე 40-50 წელი არის კომუნისტური მმართველობა მძინვარებს საქართველოში, ფაქტობრივად სასულიერო პირები აღარ არიან და პირველ ყოვლისა განათლებული სასულიერო პირები, რომლებიც სულიერ საზრდოს მოწყურებული ქართველი მრევლი, აი მათ სულიერ საზრდოს მიიღებდა მათგან და ამან პირველ ეტაპზე ნამდვილად შეასრულა თავისი ეს მისია, რაც იყო და 80-იან წლებში აღმდგარი ეკლესია, მონასტრების, ეპარქიების მმართველ-მღვდელმთავრებად და სასულიერო პირებად, აი იმ პერიოდში სწავლა-განათლებული მიღებული სასულიერო პირები გახდნენ. მეორე ეტაპი შეიძლება ეტაპებად დაიყოს ჩვენი სასწავლებლის ისტორია, აი ამ გარემოსთან შეგუებულობის, გარემოსთან ურთიერთობის მიხედვით. მეორე ეტაპი უკვე 88 წლიდან თბილისში განმოვიდა ტერიტორიულად სასწავლებელი და უკვე ფუძნდება სემინარიასთან ერთად სასულიერო აკადემია. ნახეთ, პირველ ეტაპზე თუ სასწავლებელს ჰქონდა მხოლოდ სწავლებითი ფუნქცია, უმაღლეს ესეთი ან სწავლებითი ან სასწავლო სამეცნიერო კერად უნდა იქცეს. აქედან უკვე იწყება მისი სამეცნიერო აქტიურად მუშაობის გამართვა. და მესამე ეტაპი უკვე ესაა ბოლო პერიოდი, ბოლო შეიძლება ითქვას
თამამად აი 10 წლეული, რომ ამ 10 წლეულის განმავლობაში სასწავლებელში საფეხურებრივი სწავლა მიმდინარეობს, ბაკალავრიატი, მაგისტრატურა, დოქტორანტურა და ამავე დროს აი მძლავრი სერიოზულ სამეცნიერო კერად ჩამოყალიბდა. მაგრამ ამას მოგახსენებთ, რომ აი მე გიორგი კიბძანა წეგანდა 93 წლიდან აკადემიაში ვარ. ჯერ დავამთავრე ერთ სასწავლებელი ისტორიული, შემდეგ აკადემიაში გავდიოდი და იქიდან მოყოლებული იქ ვასწავლე და იქ ვარ. და მიწევს უნივერსიტეტში მუშაობა, ტექნიკურ უნივერსიტეტში, სოხუმის უნივერსიტეტში ამდენი წლის განმავლობაში. ჩვენი სასულიერო აკადემია ყველასგან გამორჩეული. არავის ჭდილს არ ვაყენე, მაგრამ გამორჩეულია თავისი ამ გნებავთ სწავლების პროცესით, გნებავთ ამ დიპლომების დაცვა არის ფაქტობრივად შეჯამება ამ მთელი 3 წლიანი ან 4 წლიანი სწავლის შედეგისა. და ჩვენი კურსდამთავრებულები თამამად შეიძლება ითქვას, რომ მათ მიერ გნებავთ მაგისტრატურაში შესრულებული სადიპლომო ნაშრომი, ეს არის უკვე აი დიდი კვლევაძიების შედეგი, რომელიც ნებისმიერი დონის უმაღლეს სასწავლებელს დაამშვენებდა აი ჩვენი სტუდენტების ეს სამეცნიერო შრომები და მათი ეს განსწავლულობა. დიახ. თქვენი კათედრა როდის დაარსდა და რა? აპატია ცოტა აი მათ გამირბის ხოლმე სიტყვა იმდენად დიდი სიხარულით მოყოლებული იქიდან იმას რომ სტუდენტი ვიყავი, ესეთი მდგომარეობა იყო. წიგნი აკადემიაში არ იყო, სიცივე, გაუსაძლისი მდგომარეობა, ლაბადებით პალტოების ვისხედით ხოლმე აუდიტორიაში. და მადლობა ღმერთს, რომ სასიკეთოდ მიმდინარეობს ახლა ესრულები და ამიტომაც მინდა რომ სიხარულითაც და დინამიკაში როგორ ვითარდება ყველაფერი ისე რომ წარმოჩინდეს. რაც შეეხება ჩვენს კათედრას, აი თავდაპირველად გეტყვით, რომ 96 წლებში ყალიბდება ორი კათედრა იყო ძირითადად ისტორიის და ღვთისმეტყველების და ისტორიის. აი ისტორიის კათედრა, მე ისტორიკოსი ვარ და ისტორიის კათედრაზე კაბინეტი შევქმნით, რომელიც ნათესავი მყავდა თბილისის საქალაქო ბიბლიოთეკის ხელმძღვანელი და ძველი წიგნები რაც კი რამე იყო მოუზიდეთ, გააოსებთ ეს მადლობა ღმერთს და შემდეგ ისე მოხდა რომ აკადემიის დამთავრების შემდეგ ღვთისმეტყველების კათედრის გამგის თანაშემწე გახდით ბატონი ედიშერის ჭელიძის ეს გამორჩეული ჩვენ დიდი მეცნიერი და ღვთისმეტყველი და მადლობა ღმერთს აი დიდი სკოლა რომელიც საღვთისმეტყველო კუთხით აი ბატონი ედიშერის უზარმაზარი წვლილი და დამჯერა როგორც სხვა მეცნიერებისა სხვა იქ მოღვაწე ადამიანებისა 2010 წელს 9-10 წლის სასწავლო წელს აკადემიის რექტორატის გადაწყვეტილებით სამეცნიერო საბჭო რექტორატი უშუალოდ რექტორი და ერთსაც გეტყვით რომ ჩვენი ამ სასწავლებლის კეთილმიმართული ასე რომ ვთქვათ ის გეზი რომელიც პატრიარქმა აირჩია და პატრიარქი ორჯერ გახდათ აკადემიის რექტორი და ყველა რექტორმა თავის კვალი დაამჩნია ხომ აი რექტორის უშუალო წინამძღოლობის გარეშე ამ გეზის წარმართვა შეუძლებელი იქნება თუ საღი მაცხოვნებელი სარწმუნოებით ახსილი არ ახარ თუ ჭეშმარიტი გზა არ იცი და არა გაქვს წარმოსახული მაშინ ეს ყველაფერი იქნება დაბნეული და მადლობა ღმერთს ამ კუთხით ნამდვილად გავიმართლა და გავუმართლა იმ ამდენი წლების განმავლობაში სასწავლებელში ვარ და ამ ბოლო 10 წლეულზე მოგახსენეთ ახლა რა კი ასე მოდგა საუბარი რომ ამ ბოლო 10 წლეულში ჩამოყალიბდა ღვთისმეტყველების კათედრის ბაზაზე რამოდენიმე კათედრა არის ბიბლიისტიკის კათედრა რომლის ხელმძღვანელიც მე გახლავართ პატრისტიკა დოგმატიკის კათედრა ეკლესიის ისტორიისა და კანონიკური სამართლის კათედრა ლიტურგიკის კათედრა და ყველა ამ კათედრას თავის ხელმძღვანელი ყავს და გამოცდილი მეცნიერი და ღვთისმეტყველი. ჩვენი კათედრა არის ყველაზე დიდი კათედრა, რადგანაც ბიბლიისტიკის კათედრა და ჩვენი კათედრის საგნები და პედაგოგები, რომელიც ჩვენი კათედრა ასწავლის, გახლავთ ძველი აღთქმა, ახალი აღთქმა, წმინდა წერილის წიგნთა ქართული თარგმანები, რედაქციები, ბიბლიური არქეოლოგია. ორიოდე სიტყვით მოგახსენებთ ამ საგანთა მნიშვნელობა, სადაც დაიწყოთ წმინდა წერილის ქართული თარგმანები და რედაქციები, ქალბატონი ნინო მელიქიშვილი ცნობილი დიდი მეცნიერი ასწავლის ამ საგანს და აღსანიშნავია რომ საქართველოში ქართული წერილობის დასაწყისად დღევანდელამდე მოღწეული ამ წყაროების მასალების მიხედვით შეიძლება თანამად თქვას რომ წმინდა წერილის თარგმანები არის და თუ ეს საგანი არ იქნება შესწავლილი ვერ გავიგებთ საიდან იწყება და როგორ იწყება ჩვენი ქვეყნის ამ კულტურული ისტორია. და ეს აუცილებელი საგანი არის. არის მეორე ბიბლიური არქეოლოგია, წმინდა წერილში მოხმობილი ადგილები, ტოპონიმები და ასე მოყოლებით, აი ბიბლიური არქეოლოგია უზარმაზარ დახმარებას უწევს სტუდენტს, რომ გაერკვეს თუ რა არის შესახებ არის საუბარი. რაც შეეხება ძველი და ახალი აღთქმა, ყველა ფაკულტეტზე, ყველა კურსზე ისწავლება ეს საგანი მთელი ამ სასწავლო პროცესის განმავლობაში, 3 წლიანი ან 4 წლიანი სწავლების პროცესში, და ამიტომაც კათედრა არის ძალიან დიდი. ჩვენი კათედრა ის სითამამით სიხარული შეიძლება ითქვას, რომ გახდნენ ზოგიერთი ჩემი პედაგოგი გახდათ, ზოგიერთი ახლად მოსულები,
მრავალრიცხოვნებითაც გამოირჩევა და კათედრაზე არიან მადლობა ღმერთს, აი ცნობილი დიდი მეცნიერები, გავიხსენოთ მეუფე იოანე გამრეკელი, რომელიც საღვთისმეტყველო აკადემიის პრეზიდენტი გახლავთ, აკადემიკოსი გელათისა, გახლავთ ჩვენ კათედრაზე მიქაელ გალდავა, პროფესორი ლევან მათეშვილი, ჩამონათვალი მაქვს ჩვენი კათედრის პედაგოგებისა, რომელიც ყველა სამეცნიერო ხარისხის და სამეცნიერო ცენზის პედაგოგები არიან, დოქტორები ან დოქტორანტები, როგორც ძველ ასევე ახალ აღთქმაში და მათი რაოდენობა პედაგოგთა რაოდენობა 2 ათეულს აჭარბებს და მუშაობა მიმდინარეობს აი ძალზედ აკადემიურად ურთიერთსიყვარულის, ურთიერთპატივისცემის სიხნისეულის შესწავლისა და მასხოვნებელი სარწმუნოების ურთიერთთანაბარ ჰარმონიულ თანაბარ შესაძლებლობისაკენ და მადლობა ღმერთს, რომ ამ კუთხით მოგახსენებთ იმასაც, რომ აი აკადემიამ არის ხშირად ამაზე საუბარი, რომ ავტორიზაცია როგორ შეიძლება, როგორ გაიარათ ის, რომ ჩვენ გვაქვს გაწერილი პროგრამები, სილაბუსები, რომელიც საათობრივად არის ყველაფერი დაფიქსირებული, რომელიც საათზე რა უნდა ისწავლებოდეს სასწავლო პროცესის განმავლობაში, რამდენი აკადემიური საათი ეთმობა კვირაში ამა თუ იმ საგანს, ლიტერატურა მინიშნებული და მითითებული გვერდების მიხედვით და ჩამონათვალი უზარმაზარი ხომ შემოყარდებო. ასევე არის სამსახურებრივი სწავლა მიმდინარეობს და ჩვენ კათედრის ბაზაზე არის ბიბლიისტიკის ესეთი მიმართულება, რომელიც 2 მოდულად განიყოფა, ძველი აღთქმის მოდული, ახალი აღთქმის მოდული და მადლობა ღმერთს, რომ აი ჩვენ კათედრაზე და ამ დოქტორანტურაში ჩვენი კათედრიდან არიან მრავალრიცხოვრივად ძალიან ბევრი არა, ნუ რაოდენობრივად პროცენტულად 8 ადამიანი სწავლობს დოქტორანტურაში. უკვე ირაკლი ორჯონიამ ჩვენმა ცნობილმა და მისი ოფიციალური ოპონენტი გახდით დაიცვა უკვე სადოქტორო და წარმატებით და მადლობა ღმერთს, ხოლო ეხლა უკვე უშუალოდ ჩემი ხელმძღვანელობით აი 2 გამოჩენილი დოქტორანტი რევაზ მუჯირიშვილი და გიორგი თოდუა, რომელიც ცნობილი მეცნიერი, რომელმაც ხელნაწერთა ინსტიტუტში ბაქარ გიგინიაშვილი სწავლობდა გელათის კატენებიან ბიბლიას, აი მისი უშუალო თანამშრომლობით გამოიცა ეს წიგნი და მადლობა ღმერთს, რომ ესეთი კვლევაძიება მიმდინარეობს და მუშაობა მიმდინარეობს. წარმატებით გისურვებთ თქვენს და სტუდენტებსაც, რაკი თქვენ გაქვთ აი ამ სფეროსთან შეხება, საინტერესოა თქვენი მოსახლეობა, ცოტა ხნის წინ გამოიცა, არ მინდა შემეშალოს, ქართულ თარგმანთა კრიტიკულად დადგენილი ტექსტების სრული კორპუსი, რომელიც ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეცნიერთა თანამშრომლების თითქმის 60 წლიანი შრომის შედეგია, როგორ შეაფასებდით ამ გამოცემას და დაგემშვიდობებით. კი, მოგახსენებთ, რომ არა მარტო მაგწნია, გეტყვით, რომ ჩამონათვალი მქონდა ჩვენი კათედრის პედაგოგების უშუალო თანამონაწილეობით. გამოდის წიგნების, აი წელიწადში რამოდენიმე სერიოზული მნიშვნელოვანი წიგნი, თქვენ ახლა რასაც ვზანებდით, აი ქალბატონმა ნინო მელიქიშვილმა 40 წლიანი მუშაობის შედეგად სულხან-საბა ორბელიანის რედაქციით არსებული წმინდა წერილის გამოიცა, რომელიც არის შესანიშნავი კვლევაძიების შედეგი და დახვეწილი დამუშავებული კრიტიკულად დადგენილი ყველა ტექსტი. გამოიცემა ყოველწლიურად აი წმინდა წერილის წიგნთა განმარტებები, კომენტარები, თარგმანები გამოიცა. აი მინდა გაგახსენოთ 2 წლის წინათ იყო ჩვენი კათედრის პედაგოგის დოქტორანტ გიორგი ვასალიას მიერ 5 წიგნეული შესაქმის განმარტებათა სრული კორპუსი. და ეს მუშაობა მიმდინარეობს სერიოზული, აი ქალბატონ ნინო მელიქიშვილზე უნდა მოგახსენოთ კიდე, რომ მაცხოვრის შობასთან დაკავშირებული არსებული ჰომილიების მთელი კრებული გამოიცა, ასევე თარგმანები უამრავი რაოდენობის, ასევე მოგახსენებთ იმას, რომ საქართველოს საპატრიარქოში არის გამომცემლობის განყოფილება, რომელიც მჭიდრო თანამშრომლობაში ვარ და თუ კი რამ წიგნი გამოიცემა საღვთისმეტყველო კუთხით, ყველა ეს წიგნი მოდის ჩვენთან, ჩვენი პედაგოგების მიერ ხდება მათი რედაქტირება და ამ რედაქტირების შემდეგ გამოდის ყველა ეს წიგნი და ეს არის აი აქტიური სამეცნიერო მუშაობა და სამუშაო კერად არის გადაქცეული ჩვენი სასწავლებელი და მადლობა ღმერთს, რომ ეს არის და მადლობა ღმერთს, რომ ეს ყველაფერი აი საღად მაცხოვნებელი სარწმუნოების და მაცხოვნებელი განწყობით და წმინდა მეცნიერული ამ კვლევაძიების ამ თანაბარ შესაძლებლობით მიმდინარეობს და საღი კოლეგიალური და სიყვარულით აღსავსე დამოკიდებული არის. კეთილი, დიდი მადლობა, მაყურებელს შევახსენებთ, თბილისის სასულიერო აკადემიაში მიმდინარე სწავლის პროცესზე საუბრობდა ამ აკადემიისა და სემინარის ბიბლიისტიკის კათედრის გამგე, თეოლოგიისა და ისტორიის დოქტორი, პროფესორი დეკანოზი გიორგი გუგუშვილი. გრძელდება გადაცემა ქეთი ვაშაკიძე სახალისო მეცნიერებათა მუზეუმს ესტუმრა. მოდი ერთად ნახოთ მის მიერ მომზადებული სიუჟეტი და სტუმართან ერთად განვახსოვთ გადაცემას დაგველოდეთ. არის ექსპერიმენტორიუმის ექსკლუზიური აფეთქება თქვენთვის განთიადის პირდაპირ ეთერში და სამთლოზე ვიწყებთ. 1 2 3
გაზომეთ ხმის ძალის სიძლიერე, აწიეთ მეგობარი ჰაერში, დაიჭირეთ ხელში ელვა, დახატეთ ქვიშით და იგრძენით თავი როგვარს კლავად. ეს სახალისო მეცნიერებათა მუზეუმი ექსპერიმენტორიუმია. აქ ყველა ექსპონატი ინტერაქტიულია. საშუალება გეძლევათ მათ შეეხოთ, გამოსცადოთ, დააგდოთ, დაშალოთ და შემდგომ ააწყოთ. ნებისმიერ დამთვალიერებელს, რომელიც მოდის მუზეუმში, შეუძლია ყველაფერი გამოსცადოს საკუთარ თავზე. ყველა ექსპონატს შეეხოს და აი ამ შეხებით იგრძნოს ამა თუ ფიზიკის კანონის ძალა საკუთარ თავზე. გარდა ამისა, მუზეუმში ჩვენ გვაქვს ქიმიის ლაბორატორია, სადაც ტარდება ქიმიური და აზოტის შოუ. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ადგილი ბავშვებისთვის. რა თქმა უნდა, მუზეუმში ძალიან ბევრი საინტერესო ადგილია, მაგრამ ვინაიდან შოუზე ბევრი ეფექტურიც დატარდება და რაც მთავარია, ბავშვებს თვითონაც შეუძლიათ მონაწილეობის მიღება, მაინც ქიმიის ლაბორატორია ყველაზე გამორჩეული ადგილია ბავშვებისთვის. მსგავსი სახის მუზეუმები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში არსებობს, თუმცა კავკასიაში ასეთი მუზეუმი პირველად გაიხსნა. ეს ის ადგილია, სადაც ნამდვილად შეძლებთ უცნაური ბუნებრივი მოვლენების ახსნას და ბევრ შეკითხვას გასცემთ პასუხს. ბავშვებს უყვართ ძალიან ეს ექსპონატი, რადგანაც შეუძლიათ თავიანთი ძალა გამოცადონ, თვითონ აწიონ თავიანთი მასა. ყველას მიეჩნია თავისი აწევა წარმოუდგენელი. ხო, მაგრამ ეს არის ჭოჭონაკების სისტემა, ანუ ზოგავს ენერგიას. შემდეგი არის სროლელი კასრი ზარბაზანი, რომელიც ვიცით ომის დროს გამოიყენებოდა. წინ თუ დადგებით, ნახავთ, რომ ისრვის ჰაერის რგოლებს. სამი ერთნაირი თებში და სხვადასხვა ზედაპირები, რომელი თებში გაასწრებს თქვენი აზრით. ჩემი აზრით, ეს მხარე გაასწრებს, კარგი, აბა ვნახოთ. მართალია. ეს არის უსასრულო დერეფანი და ჭაშიც რომ ჩაიხედოთ, აქ გვაქვს უსასრულო ჭა. ეს არის ცნობილი ტესლას ბურთი, შეგნით არის დენი და გაზი. შეგიძლიათ რომ მეულვე დაიჭიროთ ხელში. აი ამ დროს, როდესაც ვანჯრავთ კოლბას, უფრო სწრაფად ვიდის საურთქლების პროცესი და შესაბამისად იბერება ბუშტი, რომელიც მალე გასკდება. აშალახელე. მუზეუმი ყოველთვის სავსეა დამთვალიერებლებით. აქ შეხვდებით ბავშვებს, რომლებიც გაოცებას ვერ მალავენ. თავად არიან ექსპერიმენტების მონაწილეები და რაც მთავარია, მათ ექსპონატებთან შეხებისას ბარიერი არ გააჩნიათ. ყველაზე მეტად მე აქ მომეწონა ზარბაზანი. მე მომეწონა მოცეკვავე ჯაჭვი. მე მომეწონა ეს საყვირი. მე პირველად ვარ და კიდევ მოვალ. ჩაატარეთ ექსპერიმენტები, მიიღეთ მონაწილეობა სამეცნიერო შოუებში და შეცვალეთ თქვენი წარმოდგენა მეცნიერებისა და მუზეუმების შესახებ. თავი ნამდვილ მეცნიერებად იგრძენით და ესტუმრეთ ექსპერიმენტორიუმს. ვინ იცის, იქნებ ხვალ თქვენ აღმოაჩინოთ ახალი კანონი. ესე ჩვენი განთიადი. დავბრუნდით სტუდიაში ჩვენს მომდევნო სტუმართან ერთად. ბატონი ზაზა აბოშიძეა ჩვენი სტუმარი, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დირექტორი. მოგესალმებით. თილამშიტოვისა ბატონ ზაზა, მადლობა რომ გვესტუმრეთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. როგორც ვიცით, წელს პირველად გამოიცა ბიბლიის ქართულ თარგმანთა კრიტიკულად ადგენილი ტექსტების სრული კორპუსი. რა მნიშვნელობის არის ეს და რითია განსაკუთრებული ეს კრებული, რო გითხრათ? დიახ, ასეთი გამოცემა ბიბლიისა მართლაც პირველია საქართველოში. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ინახება თითქმის ყველა ხელნაწერი ბიბლიისა, ძველ აღთქმაზე საუბრობ მე ხო?
და ინსტიტუტმა მუშაობა დაიწყო ამ ბიბლიის ტექსტების დადგენაზე, ურთიერთშეჯერებაზე ჯერ კიდევ 60-იან წლებში. თქვენ ბიბლიის წიგნი თუ ნახეთ ეს ჩვენი გამოცემული 2 ტომი. ნახავთ რომ რედკოლეგიაში აღნიშნულია ბატონი ილია ბულაძე, დამაარსებელი ჩვენი ინსტიტუტის, რაც გულისხმობს იმას, რომ საკმაოდ მრავალწლიანი შრომის შედეგია. ბატონმა ილიამ დაიწყო და მისცა მიმართულება სწორედ ამ ტექსტების შესწავლას და გავიდა უკვე პრაქტიკულად 50 წელი მას შემდეგ, რაც ეს მუშაობა დაიწყო და დაგვირგვინდა ახლა ამ ორივე ტომის გამოცემით. უბრალოდ გაძრახული იყო ერთ ტომად გამოცემა, მაგრამ იმის გამო რომ 3000 გვერდი იყო, ძალიან რთული იქნებოდა გამოცემა ერთ ტომად და ძალიან უხერხული იქნებოდა მისი მოხმარება, ამიტომ გადავწყვიტეთ რომ ორ ტომად გამოგვეცა. ბაქარ გიგინეიშვილი, მზე ქალაშანიძე, ნარგიზა გოგვაძე, ციელა ქურციკიძე, ანანა კვაჭაძე, ძალიან ბევრი მეცნიერი, სოფო სარჯველაძე, ძალიან ბევრი მეცნიერი, ზურაბ სარჯველაძე, ძალიან ბევრი მეცნიერი მუშაობდა წლების განმავლობაში ამ ტექსტებზე. საბოლოო ჯამში ჩვენ ხელნაწერთა ინსტიტუტში დაგვრჩა მხოლოდ 2 მეცნიერი, რომელიც მუშაობდა ამ ტექსტზე, რომელმაც ბოლომდე მიიყვანა ეს სამუშაო. ამ სამუშაოში ბოლოს ჩაერთნენ ახალგაზრდა მეცნიერები, ვლადიმერ კეკელია მინდა აღნიშნო, თეა ქართველიშვილი, რომელსაც თან ძალიან კარგად იცნობთ, ისტორიკოსია, მაგრამ ძალიან დიდი როლი შეასრულა ეს საბოლოო ვერსიის გამოცემისთვის და საბოლოო ჯამში გამოვეცით, მე ვფიქრობ, ეს ძალიან დიდი საჩუქარია უპირველეს ყოვლისა ეკლესიისთვის და ამავე დროს ქართველი მეცნიერებისთვის, ფილოლოგებისთვის. ეს არის ტექსტოლოგიური გამოკვლევა პრაქტიკულად, მართალია თვით გამოკვლევა და შესავალი დიდ ნაწილს არ მოიცავს ბიბლისას, მხოლოდ 1 ან 2 გვერდია, მაგრამ ტექსტებია, ეს ის ტექსტებია, რომელზედაც იმუშავებს ყველა ფილოლოგი მომავალში, ვინც მუშაობს ბიბლიაზე. და ეს არის კრიტიკულად დადგენილი ტექსტები, შეჯერებულია 40-მდე ხელნაწერი და ამდენად ძალიან დიდი ეტაპია ჩვენს ბიბლიისტიკაში, ასე ვთქვათ, ბიბლიოლოგიაში. და მე ვფიქრობ, რომ მართლაც მნიშვნელოვანი საქმე გაკეთდა. დიდი ხანია პრაქტიკულად დამთავრდა მუშაობა, მაგრამ გამოცემას ვერ ახერხებდნენ რაღაც სხვადასხვა მიზეზების გამო, უპირველეს ყოვლისა ეს იყო ცხადია დაფინანსება. ჩვენ შევძელით და მე მინდა მადლობა უთხრა პრეზიდენტის სარეზერვო ფონდს, რომელმაც დააფინანსა ეს გამოცემა და ჩვენთან ერთად განათლების და მეცნიერების სამინისტრო. ბატონ ზაზა, ამ მნიშვნელოვან გამოცემასთან ერთად სხვა ასევე არაერთი მნიშვნელოვანი გამოცემის მომსწრენი ვართ ჩვენ. თუ არ ვწდები, დაახლოებით 18-მდე გამოიცა, 18 წიგნი გამოიცა, ხო, ამას აღარ მახსოვს უკვე. მათ შორის სამეცნიერო პოპულარული და აი ამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც უნდა აღნიშნო აუცილებლად ძალიან მნიშვნელოვანი არის გიორგი მთაწმინდელის სვინაქსარი, რომელსაც დიდი ხანი ელოდა როგორც სამეცნიერო საზოგადოება, ასევე ეკლესია. იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ეხლა ჩვენ დაგვჭირდა ხელმეორედ გამოცემა ამ წიგნის, ალბათ ერთ თვეში ან თვენახევარში გამოვა მეორე გამოცემა. ანუ უბრალოდ დამატებითი ტირაჟი. ასევე გამოიცა მეტაფრასები, რომელიც ქალბატონმა ლიანა ახობაძემ ესეც მისი ხანგრძლივი მუშაობის შედეგია. სამეცნიერო პოპულარული სერია ახსენეთ, მე ვფიქრობ, რომ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი უნდა იყოს არა მარტო ვიწრო სამეცნიერო პროფილის დაწესებულება, არამედ მას აქვს ისედაც საგანმანათლებლო ფუნქცია და სამუზეუმო ფუნქცია, ამავე დროს უნდა იყოს ერთ-ერთი წამყვანი ინსტიტუტი ჰუმანიტარული მეცნიერების დარგში. ჰუმანიტარული მეცნიერების დარგში გამოცემულ ლიტერატურას სუფთა მეცნიერულს, წმინდა მეცნიერულს ყველა ვერ კითხულობს, ყველასთვის მისაწვდომი არ არის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საერთოდ მნიშვნელოვანია დღეს, განსაკუთრებით ახალგაზრდობისთვის, პოპულარულ ენაზე მივაწოდოთ მათ ჩვენი სასულიერო მწერლობის თუ ჩვენი ისტორიის, ჩვენი ფილოლოგიის შესახებ ლიტერატურა და მასალა და თანამედროვე გასაგებ მოდით ასე ვთქვათ, გაუბრალოებულ პოპულარულ ენაზე, რომელიც არაშინ რასაკვირველია, ამიტომაც ქვია სამეცნიერო პოპულარული ლიტერატურა, რომლის აღქმად იქნება ყველასათვის, ყველა ასაკის ადამიანისთვის და ყველას დაინტერესებს, იმიტომ რომ ეხლა მეცნიერულ გამოკვლევას ყველა ვერ კითხულობს. ეს ამიტომაც არის მეცნიერული გამოკვლევა, რომ მას მეცნიერი, თუმცა რასაკვირველია, არ არის გამორიცხული, რომ ყველამ წაიკითხოს და გაიგოს, მაგრამ
თუმცა მაინც დაწყებული რა ვიცი 13-14 წლის ასაკიდან ახალგაზრდამ მე 25 წლისამ თუ 30 წლისამ თუ 60 წლისამ თუ 80 წლისამ შეუძლია მას ამ შემთხვევაში მიიღოს ცოდნა იმაზე, რაც მას აინტერესებს და რაც თქვათ რთული იყო მისთვის აღსაქმელად, როდესაც სამეცნიერო ლიტერატურას ხდებოდა. ამიტომ ჩვენ პირველი წიგნი ამ სერიიდან მიუძღვენით ხელნაწერს, რა არის საერთოდ ხელნაწერი, როგორ იქნებოდა, რა პირობებში, რაზე იწერებოდა, რით იწერებოდა, ანუ მთელი ისტორია ხელნაწერის შექმნისა, მისი აკინძვის, მისი დამუშავების, დღეს უკვე მისი რესტავრაციის შესახებ, რომ ასეთი ინფორმაცია ქონდათ ადამიანებს, გამოვეცით ქალბატონ მარიკა ლორთქიფანიძის წიგნი რუსთველის ეპოქა, მეორე წიგნად გამოვიდა ამ სერიიდან და საბედნიეროდ მიუსწარით ქალბატონ მარიკას 15 დეკემბერს მიუტანეთ ეს წიგნი და რამდენიმე ორთვეში გარდაიცვალა. ძალიან საინტერესო წიგნი ფიროსმანზე, ეს ყოველთვის ისეთი თემაა, საიდუმლოებით მოცული, სად არის დაკრძალული, სად დაიბადა, რა გვარი იყო და აი ახლა პოპულარული ენით ქალბატონ მანანახომერიკის წიგნი, სადაც იმდროინდელი თბილისის სასაფლაოების შესახებ, იმ კლინიკების, ჰოსპიტლების შესახებ, სადაც შეიძლებოდა რომ ყოფილიყო გარდაცვლილი ნიკო ფიროსმანი, მისი გვარი როგორ გამოითქმის ზუსტად, მის სახლობაზე, ასე ვთქვათ, ნათესაობაზე. ძალიან საინტერესო ასევე ვალერიან გაბაშვილის ძალიან საინტერესო წიგნი ვახუშტი ბატონიშვილზე და ეხლა კიდევ ვამზადებთ, რასაც მიუძვნით 100 წლის თავს ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის. ბატონ ზაზა, მინდა გკითხოთ, სახელმწიფო ეროვნული ცენტრი ემზადება იუბილესთვის. წელს 60 წლის ხდება. რა გეგმები გაქვთ, რა ღონისძიებები გაქვთ? თუ არის რამე ესეთი მასშტაბური ღონისძიება დაგეგმილი? გეგმები ბევრი გვაქვს. პრაქტიკულად გუშინ დილიდან შეგვიძლია ჩვენ დავიწყოთ ათვლა უკვე ძალიან სერიოზული მზადებისა, იმიტომ რომ გუშინ ქონდა ქალბატონ ზექალაშანიძესთან და ქალბატონ მაერაფავასთან ერთად შეხვედრა განათლებისა და მეცნიერების მინისტრთან. მას გავაცანით ჩვენი გეგმები. ჯერ მოკლედ, ეხლა ყველაფერი წერილობით სახით უნდა მოვახსენოთ, რომ სამინისტრო აქტიურად იყოს ჩაბმული და სამინისტრო იქნება ჩვენი მთავარი დამხმარე, ასე ვთქვათ, ამ ღონისძიებების ჩატარებაში. მინისტრისგან მივიღეთ სრული მხარდაჭერა და უნდა ვთქვა, რომ გადაწყდა, რომ არა მარტო ინსტიტუტის მასშტაბით აღინიშნოს, არამედ მთელი ქვეყნის მასშტაბით, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი დაწესებულებაა საქართველოში, რომელიც ინახავს უნიკალურ მემკვიდრეობას ჩვენსას, ამიტომ მისი 60 წლისთავი ეს იქნება პატივის მიგება ილია ბულაძისადმი, ელენე მეტრეველისადმი, ყველა იმ მეცნიერისადმი, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს, ამიტომ როგორც ჩანს გვექნება გავმართავთ სამეცნიერო კონფერენციას, რომელსაც ასე ვთქვათ, შემაჯამებელი საანგარიშო ხასიათიც ექნება, იმიტომ რომ ვიტყვით რა გაკეთდა ამ 60 წლის განმავლობაში, გარდა ამისა ცხადია სამეცნიერო მოხსენებებიც იქნება. კონფერენცია ჩვენი ჩანაფიქრით იქნება საერთაშორისო და უკვე მოვიწვიეთ და მივიღეთ თანხმობა ჯერჯერობით 15 მეცნიერისგან, რომელიც ჩამოგზანდება და მიიღებს უცხოელებს გულისხმობ. და გარდა ამისა, გვინდა რომ გაიმართოს რაღაც პერმანენტული ხასიათი მიიღოს ამანაი დღევანდელი დღიდან და ღონისძიებები, რომელიც შეახსენებს მოსახლეობას, ჩვენ საზოგადოებას, თუ რა განს ინახავს ეს ქვეყანა ამ შემთხვევაში ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში გაერთიანებულს და იქ დაცულს. ჩვენთან რამდენიმე საინტერესო წიგნის გამოცემა იგეგმება, ალბომების გამოცემა თვით ხელნაწერთა ინსტიტუტზე. თუმცა ჩვენ გამოვეცით პატარა ბროშურა პირველად მე მგონი 30 თუ 40 წლის შემდეგ გზამკვლევის მაგვარი, მაგრამ ეხლა უფრო დიდი ალბომის გამოცემას ვაპირებთ თავის რაცხურული ტექსტით, რომელიც მიეძღვნება ინსტიტუტს და გარდა ამისა ვამზადებთ თქვენ იცით ჩვენი ალბანის შესახებ ხომ შარშან იუნესკოს გადაწყვეტილება და ვინ თუ არა ხელნაწერთა ეროვნულმა ცენტრმა უნდა გამოსცეს ალბომი ქართული ანბანის სამივე სახეობის საუკეთესო ნიმუშების ჩვენებით და ამ ალბომზეც მუშაობთ, ქალბატონი ელენე მაჭევარიანი არის აქტიურად ჩაბმული, თქვენ მოგეხსენებათ, ქალბატონი ელენე დიდი ხანია მუშაობს ქართულ ანბანზე და ქართულ საერთაშორისო საზედაო ასოები, მისი იდეა იყო, რომ ცალკე ყოფილიყო გამოყოფილი ამ ალბომში, ისე რომ
ბევრი ღონისძიება გვაქვს, რომელიც შესაძლებელია დამთავრდეს მერე უკვე რაღაც, ну ეს უკვე სახელმწიფომ უნდა გადაწყვიტოს, ალბათ არა მარტო ინსტიტუტმა უნდა აღნიშნოს, არამედ ქვეყანა უნდა აღნიშნოს. ბუნებრივია. იმედია რომ ასეც იქნება. ჩვენ იმედი გვაქვს და იმედი გვაქვს იმისაც, რომ ივნისამდე მაინც ივნისშია ჩვენი იუბილე, გადაწყდება ჩვენი შენობის საკითხი. ეს მინდოდა მეკითხა ბატონო, შეიძლება თქო ჩვენი შეხვედრა დღეს ამას არ ითვალისწინებს, მაგრამ მე ვისარგებლებ ჩვენი შეხვედრით და კითხავთ ჩემთვის შეიძლება ამ შემთხვევაში სუბიექტური ვიყო, მაგრამ განსაკუთრებული გარემოა და ძალიან ბევრი რამ მაკავშირებს ამ მართლაც ჩვენი ქვეყნისთვის გამორჩეულ დაწესებულებასთან. თუმცა ზოგჯერ მე მრჩება ხოლმე განცდა, რომ ჩვენ და საუბედუროდ არ ეგება მას სათანადო პატივი და ყურადღება, იგივე აი ამდენი წლის მანძილზე, თუნდაც ის რომ მოუგვარებელია შენობის პრობლემა. ბოლოს მიხდნენ რომ ეს შენობა არ შეიძლება გაიგეგმება, რამე არის კონკრეტული ადგილი. ჩვენ გადმოგცეს შენობა, მოგეხსენებათ ყოფილი ეროვნული ბანკის შენობა ლეონიძის ქუჩაზე, არაჩვეულებრივი შენობა. მართალია იქ ძალიან დიდი რემონტი, რეკონსტრუქცია იქნებოდა საჭირო, მაგრამ ნუ მერე მოხდა ისე რომ სახელმწიფოს დაჭირდა ამ შენობაში საგარეო საქმეთა სამინისტროს გადაყვანა, ჩვენ ჩამოგვართვეს ეს შენობა, მაგრამ ნუ გვაქვს მტკიცე პირობა გუშინაც მინისტრთან რასაკვირველია ქონდა ამაზე საუბარი და ბატონმა მინისტრმა ბრძანა რომ ჩემი უპირველესი ამოცანაა რომ თქვენ 30 ივნისს ახალ შენობაში თუ იქნებით ყოველ შემთხვევაში საბოლოოდ გადაწყვეტილი მაინც იქნება თქვენი გადასვლის საკითხი, რამდენიმე ვარიანტი განიხილება, ჩვენ კიდევ ერთი ვარიანტი შევთავაზეთ. არ ვიცოდი ნამდვილად რომ ის მიხეილის ავადმყოფო მიხაილოს რო ეძახიან არასწორად ჩვენთან რომ მიხეილის ავადმყოფო კვლავ სახელმწიფოს დაუბრუნდა და ერთ-ერთ საკითხად ესეც განიხილება ერთ-ერთ საკითხად ჩვენ ყოველ შემთხვევაში შევთავაზეთ მინისტრს, ეს არის არაჩვეულებრივი ადგილი, არაჩვეულებრივი კულტურული ძეგლის მნიშვნელობის მქონე შენობა. ცხადია, ყველგან მსოფლიოში ახლა იცით რა ძალიან ხშირად ხდება, ეთქვათ იგივე ოქსფორდის ბოდლიან ლაიბრარი, ბოდლეს ბიბლიოთეკაში. პრაქტიკულად გამოშიგნულია ყველაფერი ის, რაც იქ იყო ძველი და აღარ ექვემდებარებოდა აღდგენას, დატოვებულია ფასადი და იმ ფასადის შიგნით პრაქტიკულად ახალი შენობა აშენებული. მე აუცილებლად მინდა მივმართოთ ჩვენს მთავრობას, გუშინ მინისტრსაც უთხარი, ქალაქის მერსაც შევხვდებით ალბათ ამ დღეებში და ამის შესახებ ვეტყვით, რომ ჩვენ შეგვიძლია დავტოვოთ ის შენობა, როგორც ძეგლი, ფასადი დარჩეს, შიგნით მთლიანად ახალი შენობა უნდა ჩვენთვის უნდა აშენდეს შენობა. ამაზე ორი აზრი არსებობს. ამაზე მნიშვნელოვანს არც ერთი მთავრობა არ გააკეთეს. ეს იქნება მე ყველა ხელისუფლებისთვის საამაყო, რომ მან ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს მისცა ახალი შენობა, ახალი საცავები, ახალი მუზეუმი, ახალი დარბაზები. კეთილი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ახალი შენობა დარწმუნებულია. დიდი მადლობა ღმერთმა ქნას. გილოცავთ საიუბილეო წელი როგორც აღნიშნეთ წინასწარ და ჩვენ კონკრეტულად ჩვენი გადაცემა და ზოგადად საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება გიცხადებთ თანადგომას და ჩვენ ყველა იმ მოვლენას, რომელიც მნიშვნელოვანია და დაკავშირებულია ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრთან, ჩვენ გავაშუქებთ და გამოვეხმარებთ. დიდი მადლობა და მეც იმედი მაქვს და გთხოვთ, რომ აი დღევანდელი დღიდან დაწყებული პრაქტიკულად მთელი წელი მიუძღვნათ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის განზეულობას იმ უნიკალურ მასალას, რომელიც ჩვენთან არის დაცული და ჩვენ სიამოვნებით მოგაწვით ყველა ინფორმაცია. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. მეცნიერები მიიღებენ მონაწილეობას თქვენს გადაცემაში. კეთილი, ჩვენ მზად ვართ ამ თანამშრომლობისთვის. შევახსენოთ ტელემაყურებელს, ბატონი ზაზა აბაშიძე, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დირექტორი საუბრობდა განთიადის პირდაპირ ეთერში. სიუჟეტია რუსკა ჩვენს ეთერში საქართველოს ეროვნულ მუზეუმს ეწვია ჟურნალისტი ქეთევან ვაშაკიძე და ის გაგვაცნობს შუა საუკუნეების საგანძურის განახლებულ ექსპოზიციას. ერთად ნახოთ სიუჟეტი. საქართველოს ეროვნული მუზეუმის საგამოფენო სივრცე შუა საუკუნეების საგანძურმა დაიკავა. დამთვალიერებელ საშუალება აქვს ნახოს წინაქრისტიანული და შუა საუკუნეების ქართული ხელოვნების ნიმუშები. მათ შორის უნიკალური ხატები.
ექსპოზიციაზე წარმოდგენილია წინაქრისტიანული და შუა საუკუნეების ქართული ხელოვნების ნიმუშები. მათ შორის ეს არის დავათის სტელა მე-6 საუკუნის, რომელზედაც ქართული ამბანია მოცემული. მე-3-4 საუკუნეების საწერი მოწყობილობა, მცხეთაში აღმოჩენილი ბიჭვინთის მოზაიკა, ნაქარგობის მე-13-18 საუკუნის ნაქარგობის უნიკალური ნიმუშები. ხატების ანსამბლი უბისიდან, ურბნისიდან და შიომღვიმიდან, წმინდა გიორგის მე-12 საუკუნის მოზაიკური ხატი თანამშრომლობს სხვადასხვა ინსტიტუციებთან. ამჟამად წარმოდგენილია საქართველოს ეროვნულ მუზეუმში დაცულ ექსპონატებთან ერთად, ხელნაწერებთან ერთად, საქართველოს ეროვნულ არქივში დაცული ხელნაწერები. კოლექციის სპეციფიკიდან გამომდინარე გამოფენაზე მუდმივად მიმდინარეობს ხელოვნების ნიმუშთა ცვლა. ექსპოზიციაზე წარმოადგინეს 1522 წელს კალმახის ციხეში წმინდა დიმიტრის ეკლესიაში გადაწერილი 4 თავი, რომლის გარეკანი ვერცხლის ფირფიტებისგან შედგენილი, ჯვრითა და ბურთულებითაა შემკული. ასევე აქვეა თავსამკაულებით მოხატული ჟამნგულანი, ასევე მე-12 საუკუნით დათარიღებული გრიგოლ ღვთისმეტყველის თხზულებიდან მინიატურის ასლი, წმინდა მამაი და გაზაფხული, რომელიც ქეთევან მაღალაშვილის მიერ არის შესრულებული. ეროვნული არქივი აქტიურ მონაწილეობას იღებს მუზეუმის გამოფენებში. ამჟამად წარმოდგენილია 2 ხელნაწერი, ეს გახლავთ 1524 წლის კალმახის სახარება, იმიტომ ეწოდება კალმახის სახარება, რომ კალმახის ციხეშია გადაწერილი წმინდა ნიკოლოზის ეკლესიის მთავარდიაკონის რომანოზის მიერ. მეორე გახლავთ მე-17 საუკუნის ჟამნგულანი, რომელიც შესრულებულია წითელი და ყავისფერი მელნით და წარმოადგენს თავსამკაულები, ფერადად არის წარმოდგენილი, მოხატული და აი ამით ძალიან მნიშვნელოვანია. ჟამნგულანი ეს გახლავთ კრებული, სადაც მოთავსებულია საეკლესიო ნაწარმოებები ჟამთან ერთად. ექსპოზიციაზე ქართული ხელოვნების შედევრებთან ერთად დამთვალიერებელი გაეცნობა შუა საუკუნეების იმ ტექნოლოგიებსა და ხელსაწყოებს, რომლებიც გამოიყენებოდა სხვადასხვა ნაკეთობის დასამზადებლად. გრძელდება გადაცემა, სიამოვნებით წარმოგიდგენთ გადაცემის შემდგომ სტუმრებს, შემოგვიერთდნენ საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ქართული უნივერსიტეტის ხარისხის უზრუნველყოფისა და სტრატეგიული განვითარების სამსახურის უფროსი ბატონი პაატა გოგიშვილი და პროფესორი ბატონი კობა გელაშვილი. შეგახსენებთ, რომ ხსენებული უნივერსიტეტი აბიტურიენტებს თავაზობს ახალ სამაგისტრო პროგრამას სახელწოდებით კომპიუტერული მეცნიერება. ჩვენ სწორედ ამის შესახებ უნდა ვისაუბროთ მოწვეულ სტუმრებთან ერთად. დილამშვიდობისა ბატონებო, მოგესალმებით. ვიდრე დავიწყებდეთ საუბარს თქვენის ნებართვით, მოდი ერთად ვნახოთ ჩვენ პროგრამასთან დაკავშირებული სარეკლამო რგოლი და შემდეგ უკვე შეგვიძლია რომ გავშალოთ ეს თემა. გთხოვთ. საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტის ბიზნესის, კომპიუტინგისა და სოციალურ მეცნიერებათა სკოლა გთავაზობთ ახალ საბაკალავრო პროგრამას. კომპიუტერული მეცნიერება ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი და მაღალანაზღაურებადი სფერო. საუკეთესო საშუალება ლოგიკური და ანალიტიკური აზროვნების განვითარებისთვის. გსურთ შრომის ბაზარზე იყოთ კონკურენტუნარიანი სპეციალისტი. მიიღოთ დარგობრივი სფეროს ფართო ცოდნა. შეიძინოთ პრაქტიკული უნარჩვევები და პროფესიული ღირებულებები.
თანამედროვე მატერიალურ-ტექნიკური ბაზა და ლიცენზირებული პროგრამული უზრუნველყოფა მოგცემთ საშუალებას შეისწავლოთ ელექტრონიკის საფუძვლები, პროგრამული უზრუნველყოფის გამართვის მეთოდები, მონაცემთა სტრუქტურები, ოპერაციული სისტემები, ინფორმაციის უსაფრთხოება და დაცვა, მრავალპროცესორიანი დაპროგრამება. გააკეთე სწორი არჩევანი. შემოხაზე 145. დაუბრუნდით. როგორც ნახეთ და რეკლამაშიც იყო გაჟღერებული, რომ ეს არის საკმაოდ პოპულარული და მოთხოვნადი სფერო, ასე ვთქვათ. თქვენ ბრძანდებით ბატონ კობა ამ პროექტის ხელმძღვანელი და თუ შეიძლება გითხრათ, თქვათ, აი რამდენად არის უკვე დაინტერესება, ეს არის საბაკალავრო პროგრამა, როგორც თქვით, აბიტურიენტების მხრიდან. რას თავაზობს ზოგადად აი ეს კომპიუტერული მეცნიერება დაინტერესებულ პირებს? ამ მოკლე რეკლამაში საკმაოდ კარგად იყო აღწერილი, რასაც თავაზობთ. ორი სიტყვით რო ვთქვათ, რაც მოეთხოვება ამ ტიპის პროგრამებს, ყველაფერი არის გათვალისწინებული. პირველ რიგში ეს ჩვენი გამოგონებული არ არის შიგთავსი, de facto სტანდარტი არსებობს კომპიუტინგში და კერძოდ კომპიუტერულ მეცნიერებაში. ამერიკული ორგანიზაცია არის ACM, უზარმაზარი ორგანიზაცია, რომელიც 10 წელიწადში ერთხელ დაახლოებით აქვეყნებს ძირითად სამუშაო სასწავლო გეგმას კურიკულუმს და რამდენიმე წელიწადში ერთხელ ცვლილებები შეაქვთ. ამის გამოცდილება საქართველოშიც არის და ყველაზე რთული ზოგადად არის კარგი პროგრამის შემუშავება და რამდენიმე წელი ვამზადებდით ამ პროგრამას, მეუფე იაკობის კურთხევა ჰქონდა. თვითონ მეუფე იაკობი ბევრმა არ იცის, რომ მათემატიკოსი არის განათლებით და ახალგაზრდობაში პროგრამისტად მუშაობდა C ენაზე. ხო და რაც რისი გათვალისწინებაც შეიძლებოდა, მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი არის ჩადებული. განხორციელებაც არ არის ადვილი, მაგრამ ეს ბევრად უფრო იოლია, იმიტომ რომ ბევრი ნიჭიერი პროგრამისტი არის საქართველოშიც, უცხოეთშიც, თეორეტიკოსებიც ყავს და ალბათ ისინი ძირითადად, ალბათ კი არა, ეს ძალები განახორციელებენ ამ პროგრამას. კეთილი. საინტერესო როგორია დაინტერესება სტუდენტების მხრიდან, ალბათ ამ კითხვით უფრო თქვენ შეგიძლიათ რო გვიპასუხოთ. დიახ. მოგახსენებთ. ანუ რამდენად უკვე გამოიჩინეს ინტერესი? პროგრამა არის ახალი, ანუ წელს პირველად ვაპირებთ, რომ ამ პროგრამაზე გქონდეს მიღება აბიტურიენტების. აი პირველი ნაბიჯი, რომ გვეცნობებინა აბიტურიენტებისთვის, იყო ის ვიდეო რგოლი, რომელიც ჩვენ ვიხილეთ ცოტა ხნის წინ და ამ ვიდეო რგოლის სოციალურ ქსელში გაშვებისთანავე დიდი გამოხმაურება და დაინტერესება მოყვა, რადგანაც ამ ვიდეო რგოლში საკმაოდ კარგად და მოკლედ არის ასახული, რას თავაზობს ეს მიმდინარე პროგრამა სტუდენტებს და აბიტურიენტებს და ამიტომაც მათი მხრიდან ეს დაინტერესება საკმაოდ დიდი იყო. ალბათ ეს კიდევ განპირობებულია იმით, რომ დასაქმების პრობლემაც პრაქტიკულად შეიძლება ითქვას არ არსებობს, იმიტომ რომ არსებობს კადრის საჭიროება. დიახ. სფერო, რომელსაც ეს პროგრამა ეხება, ინფორმატიკა, საქართველოში არის საკმაოდ მოთხოვნადი და მე მეცაც გეტყვით, ხანდახან ისე ხდება ხოლმე, რომ უშუალოდ ბაკალავრიატში სწავლის პროცესშიც კი სტუდენტები ხშირად არიან დასაქმებულები. ეს რა თქმა უნდა გარკვეულ პრობლემებს იწვევს სწავლასთან დაკავშირებით, მაგრამ ვფიქრობ, რომ აი პროგრამა ვალდებულიც კია, რომ ასეთ შემთხვევებში გქონდეს რაღაც ჩადებული მოქნილი მექანიზმები, რომ ასეთი სტუდენტი არც დავკარგოთ, იმიტომ რომ ეს კარგი სტუდენტია ალბათ, რადგანაც მან მოახერხა თვითონ სამსახურის შოვნა და თან განათლებაც მივცეთ, რადგანაც ზოგჯერ ისე ხდება სამწუხაროდ, რომ სტუდენტი მუშაობს, უფრო მეტად ენთუზიაზმით არის გადართული თავის სამუშაოზე და ხანდახან ეშლება ხოლმე ხელი, თუმცა ეს მაინც კარგია, რომ არსებობს ამაზე მოთხოვნა და მე ვფიქრობ, რომ პირიქით ჩვენ მოახერხებთ იმას, რომ ასეთი სტუდენტები უფრო მაღალ საფეხურზე ავიყვანოთ, ვიდრე სამუშაოს დაწყებამდე ქონდათ მას. ინფორმაციის უსაფრთხოება და დაცვა ეს არ არის მხოლოდ თქვათ ჩვენი ქვეყნის, არამედ ზოგადად შეიძლება ითქვას თანამედროვე მსოფლიოს გამოწვევა. აი ესეც თუ არის თქვათ ერთ-ერთი ჩადებული პროგრამაში და კიდევ აი რისი შესწავლა მოხდება უფრო დეტალურად თუ შეგიძლიათ ამაზე საუბარი თქვათ. ეს იქნება ალბათ გრაფიკა და ასე შემდეგ, ხო?
დიახ. ინფორმაციის უსაფრთხოება მაღალ კურსებზე არის გათვალისწინებული. ამ დონემდე სტუდენტი უნდა მიიყვანოთ და მოამზადოთ. ეს ისეთი კურსია, რომ იშვიათად არის საუნივერსიტეტო პროგრამებში წარმოდგენილი ამ მიმართულებითაც კი, იმიტომ რომ საკმაოდ რთულია და ჭირს უზრუნველყოფა. ჩვენ ეს გათვალისწინებული გვაქვს. ამის გარდა რა კი რთული საკითხებიდან დავიწყეთ, ზევიდან მოვყვები, პარალელურ და დაყოფილ პროგრამირებაზე აგრეთვე დიდი აქცენტი იქნება გაკეთებული. და ტიპურ საკითხებზე ოპერაციული სისტემები, გრაფიკა, რა თქმა უნდა დაპროგრამების ენები, ალგორითმები, მონაცემთა სტრუქტურები, ელექტრონული საფუძვლები ბუნებრივია, ხო? დიახ, ეს კარგია რომ გამახსენეთ, ზუსტად მშვენიერი ლაბორატორია არის წმინდა ანდრიას უნივერსიტეტში ელექტრონიკის და სხვა ლაბორატორიების გახსნაც იგეგმება, ანუ სტუდენტებს შევეცდებით, რომ არა მხოლოდ დესკტოპთან იმუშაონ, ანუ მობილურ მოწყობილობებთან, არამედ დივაისების მოწყობილობების დაპროგრამებასთან ზოგადად. აკრედიტებულია საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ, ხო? აუცილებლად, რა თქმა უნდა. შეგაწყვეტინეთ, მე მგონი უხერხულად არ არა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რაც მოეთხოვება ამ სფეროს, ყველაფერი არის გათვალისწინებული. თქვენ წეღანს სწორად აღნიშნეთ და ბატონობა ადამიანის საუბრა. დასაქმების ბაზარზე არის არსებითად ორიენტირებული ACM-ის კურიკულუმები და მოთხოვნილება ამ ტიპის სპეციალისტებზე საქართველოში მაღალია, დასაქმების კოეფიციენტიც მაღალია, მაგრამ საქართველოს გარეთ შემოუსაზღვრელია მოთხოვნილება. რამდენი უნივერსიტეტიც გააკეთებს ამ პროგრამას და რამდენ კარგ პროგრამისტსაც გამოუშვებს, იმ პირობით თუ ინგლისური ეცოდინებათ, მუშევრები ესენი უბრალოდ ვერ დარჩებიან. პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ გარანტირებული შეიძლება უდიდეს შემთხვევაში იყოს მათი დასაქმება. ეს თვითონ იმხელა არის სპექტრი ამ კომპიუტერული მეცნიერების სპეციალისტის, რომ დაუსაქმებელი ძნელად დარჩება. ეს შეიძლება იყოს ვებ ტექნოლოგიებში იმუშაოს, შეიძლება ვთქვათ მონაცემთა ბაზების მიმართულებით, შეიძლება ვთქვათ კიდევ ბევრი რამე ვთქვათ. სამეცნიერო გამოთვლების ჩათვლითაც კი. ეს პროგრამა მხოლოდ იმ აბიტურიენტებისთვის არის ხელმისაწვდომი, რომლებიც თქვენთან აპირებენ ჩაბარებას. თუ იქნება ცალკე დამოუკიდებელი კურსი, ასე ვთქვათ, სადაც არა, ეს პროგრამა არის მხოლოდ ჩვენ უნივერსიტეტში და აბიტურიენტი, რომელიც ჩააბარებს ჩვენ უნივერსიტეტში, მას იქნება ამ პროგრამაზე. მაგრამ მაინორ პროგრამაც არის გათვალისწინებული, ან დამატებით შეგუმშული შედარებით სხვა ფაკულტეტის სტუდენტებს შეუძლიათ. კეთილი. მე გულწრფელად გეტყვით, იმდანაც მოვიხიბლე და იმდანაც დამაინტერესა ვთქვათ, რომ ეხლა რომ ვიყო იმ ასაკში და მქონდეს ვთქვათ არჩევანი, თუ აი რა მიმართულებით ავირჩევდი პროფესიულ განვითარებას, ალბათ არჩევანს შევაჩერებდი ამ დარგზე. არ ხარ თქვენ ისეთი ასაკის, რომ თქვენი ასაკი დიდი მადლობა. აბიტურიენტებსაც შეუნებთ. სწავლა არის ისე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი დაინტერესდება, როგორც თავადაც აღნიშნეთ, აი ამ სარეკლამო რგოლის სოციალ ქსელში გამოჩენისთანავე უკვე არსებობს დაინტერესება და ჩვენი კუთხით ალბათ ამაში წვრილი შევიტანოთ და კიდევ უფრო მეტი ადამიანი თქვა, ვინც ახლა უყურებს ან შემდეგ ნახავს ამ საუბარს და მოისმენს, უფრო მეტი დაინტერესებული ადამიანი გაჩნდება. თუ მეტიც რომ გადასახადი არის სტანდარტული ამ ხო, ეს კარგია დამავიწყდა რომ მეკითხა. აჰა. ხელმისაწვდომი. დიახ, როგორიც სტანდარტულად ყველა პროგრამაზეა, მათ შორის სახელმწიფო უნივერსიტეტებშიც, ანუ აბიტურიენტებისთვის შევეცადეთ, რომ მაქსიმალურად კომფორტული პირობები შეგვექმნა ამ პროგრამაზე სწავლებისას. კეთილი. და მინდა დავამატო, რომ არაჩვეულებრივი ბაზა აქვს, აპარატურული ბაზა ამ უნივერსიტეტს და ლიცენზირებული პროგრამული უზრუნველყოფები, ეს ძალიან არსებითი. კეთილი, წარმატებებს გისურვებთ თქვენ და წარმატებებს უსურვებ ყველა იმ აბიტურიენტს, ვინც შემდგომში დაინტერესდება აი ამ დარგით და აირჩევს თავის პროფესიად.
მაყურებლებს კი შევახსენებთ რუსკა დამეხმარებით თუ მეწარმოადგინოს სტუმრები, მე მგონი რომ მე უნდა წავსვადგინო. საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ქართული უნივერსიტეტის ხარისხის უზრუნველყოფისა და სტრატეგიული განვითარების სამსახურის უფროსი ბატონი პაატა გოგიშვილი და პროფესორი პროექტის ხელმძღვანელი, რომელზედაც ახლა ვსაუბრობდით, ბატონი კობა გელაშვილი გახდნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ვფიქრობ არც ამაში დამეხმარება რუსკა და შეგახსენებთ რომ რუსკა გეჯაძე და გიორგი მერებაშვილი უძღვებოდით დღევანდელ გადაცემას. სასიამოვნო უქმე დღეებს გისურვებთ, გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე ბედნიერად. შაბათამდე.